აპრილის თვიდან გაზრდილი პენსიები და სისტემაში განსახორციელებელი ცვლილებები ეს იყო თემები, რომელთა შესახებაც დღეს სოციალური მომსახურების სააგენტოს თანამშრომლებმა ტრენინგზე იმსჯელეს. როგორც შეხვედრაზე ეთქვა, გაზრდილ პენსიას ყველა ასაკით პენსიონერი მიიღებს, ხოლო სამხედრო პირებისა და ძალოვან უწყებებში დასაქმებულთათვის დაანგარიშების კუთხით პენსიების დანიშვნის წესში ცვლილებები შევიდა. ბენეფიციარებს პენსია ასაკისა და სტაჟირების მიხედვით დაენიშნებათ. აღნიშნული ცვლილება 12,000 ბენეფიციარს შეეხება. ტრენინგი სოციალური მომსახურების სააგენტოს ინიციატივით განხორციელდა. მას უწყების ყველა მუნიციპალიტეტის სოციალური მომსახურების სააგენტოს წარმომადგენელი ესწრებოდა. შეიცვალა თვითონ ფორმულის შემადგენლობა, კომპონენტები, რისგანაც გამოიანგარიშებოდა კომპენსაცია. ეს ნიშნავს ძალოვანი უწყებების თადარიგში დათხოვნილ პირებისთვის კომპენსაციის გაცემას. ყოველი ახალ გასულ ბენეფიციარს უფრო მეტი გამოსდიოდა კომპენსაცია, ვიდრე იმნაირ ზუსტად გუში რომ გავიდა კომპენსაციას და უკმაყოფილებას იწვევდა ბენეფიციარებისთვის, რომ ერთად მუშაობდით, ერთი წოდება გვაქვს, ერთი სტაჟი გვაქვს, ერთი დამსახურება გვაქვს და იმას მეტი მენაკლები. აი ეს თემა ახლა მოწესრიგდა. ამ შეხვედრებზე ტრენინგის სახით მოწოდებულია ყველა ის ცვლილება, საკანონმდებლო ცვლილება, რომელსაც ადგილი აქვს რეალურად. რის საფუძველზეც სოციალურ პოლიტიკაში იცვლება შედეგები ამ შემთხვევაში პენსიის მატებაზეა, როგორც საპენსიო კუთხით, ასე კომპენსაციების კუთხით. და ყველა იმ მოსალოდნელ ცვლილებაზე, რომელიც ზოგადად სოციალურ სფეროში იქნება.